საზოგადოებრივი მაუწყებლი სამეურვეო საბჭოს შემადგენლობაში უმაღლესი საბჭოს მიერ წარდგენილი კანდიდატი პარლამენტმა დაამტკიცა. პოლიტიკური ოპოზიციის მიერ წარდგენილი კანდიდატები კი უმრავლესობამ ამჯერადაც დაიწუნა. ბორდის ძველი და ახალი წევრების თანამშრომლობის საკითხი პარლამენტის ვიცესპიკერის ინფორმაციით შესაძლოა საკანონმდებლო ცვლილებით დარეგულირდეს. თამილა ზოიძე მოგითხრობთ. 119 მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი, ბატონი გიორგი არჩეულია საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრად. საქართველოს პარლამენტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოში აჭარის უმაღლესი საბჭოს მიერ წარდგენილი კანდიდატურა დაამტკიცა. საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატის ალექსანდრე ჩიტიშვილის თქმით, კოხრეიძის კანდიდატურა უმრავლესობასთან წინასწარი კონსულტაციის გზით შეირჩა. დეპუტატის მოსაზრებით, პარლამენტის მიერ გენოგელაძის კანდიდატურის ორჯერ დაწუნების მიზეზი ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერა გახდა. ჩვენ ქონდა კონსულტაცია ჩვენს ფრაქციასთან პარლამენტში და ჩვენ ვთქვით, რომ ამ დაახლოებით და შეთავაზეთ, რომ ჩვენ შეიძლება დაუჭობთ არ გიორგი ხრეძის, მაგრამ მივიღეთ თანხმობა. ისინი დაუჭერდნენ მას ხარს. მე მაქვს პირველად ერთ ადამიანს, ეჭვი მაქვს იმისა, რომ გენოგელაძე დაწუნებული იქნა მხოლოდ იმიტომ, რომ ძითელს მას უჭერდა მხარს ნაციონალური მოძრაობა. პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილის განმარტებით, მიუხედავად იმისა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით ძველ შვიდკაციან ბორცს უფლებამოსილება შეუნარჩუნდა, დღევანდელი მდგომარეობით წინა სამეურვეო საბჭო უფლებამოსილი არ არის რაიმე გადაწყვეტილება მიიღოს. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებამ ცხადია შეიტანა გარკვეული კორექტივები პირველ რიგში მაუწყებლის საქმიანობაში და ასევე ჩვენს საპარლამენტო საქმიანობის გეგმებში. დღევანდელი მდგომარეობით შეგახსენებთ, რომ სამეურვეო საბჭო ძველი შემადგენლობის არ არის უფლებამოსილი მიიღოს რაიმე გადაწყვეტილებები და ეს შეზღუდვა საკანონმდებლო ძალაშია, ამაზე საკონსტიტუციო სასამართლოს არ უმსჯელია. საქართველოს პარლამენტის წევრის მურმან დუმბაძის განცხადებით კი ბორდის დამტკიცების შემდეგ ტელევიზიაში შექმნილი ვითარება საკანონმდებლო ცვლილებით დარეგულირდება. საქართველოს პარლამენტის უმთავრესი ფუნქცია, რომ საქართველოს კანონებში შეიტანოს ცვლილება და განახორციელოს რეფორმა, არის პრიორიტეტული. ჩვენ რეფორმას ვახორციელებთ და ვწნობთ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასაც. ამ ეტაპზე 7 წევრი არის, ასე ვთქვათ, ძველი ბორდის წევრი. ახალი არჩეულია კიდევ 7 წევრი. ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ არითმეტიკულად ჯამში გამოდის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ჰყავს ბორდის 14 წევრი. საქართველოს პარლამენტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს დარჩენილ 5 ვაკანტურ ადგილზე მხოლოდ 3 მეურვე დაამტკიცა. ბორდში, რომელიც ახალი კანონის თანახმად 9 წევრის შემადგენლობით უნდა დაკომპლექტდეს, ამჟამად 7 წევრია. დარჩენილ ორ კანდიდატს კი სავარაუდოდ ხელმეორედ აპრილის ბოლოს უყრიან კენჭს.